ავერსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი. მოგესალმებით მეგობრებო, იმედის კლინიკა იწყებს მუშაობას რადიო იმედის არხზე, სამედიცინო გამოშვება, რომელსაც სერგო კობალავა უძღვები. დღეს 14 ნოემბერია, შაბათი, ჩვენ პირდაპირ ეთერში მუშაობთ. სანამ უშუალოდ გადავალ ჩვენს თემატიკაზე და გადაცემასაც დავიწყებთ, პირველ რიგში მინდა ავერს მიულოცო დაბადების დღე. დღეს ავერს დაბადების დღეა და უსურვო წარმატებებით ინსულა მის თითოეულ წევრს, მის თანამშრომლებს და ნე იმედი მაქვს, რომ იმედის კლინიკა გააგრძელებს თანამშრომლობას ამ კომპანიასთან. მაშასე დღეს, როგორც გითხარით, უახლოესი 9:30 საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში ვიმუშაობ და ვფიქრობ ძალიან აქტუალურ და ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და ხშირ პათოლოგიას შევეხებით, რომელიც ნევროლოგიურ პრაქტიკაში გვხვდება. თუ რა იქნება თემა და ვინ იქნება ჩვენი სტუმარი ამას, ოდნა მოგვიანებით გეტყვით, შეგახსენებთ აუცილებელ ინფორმაციას. ეს არის ტელეფონის ნომრები 2-92-11-99-2-92-11-98, ამ ნომრების საშუალებით შეგიძლიათ დარეკოს სტუდიაში და თემიდან გამომდინარე კითხვა ჩვენს სტუმარს დაუსვათ. კითხვების გამოგზავნა შეგიძლიათ ფეისბუქის საშუალებით, მისამართზე იმედის კლინიკა რადიო იმედი და კიდევ ერთი კითხვები, რომლებიც თემატიკას ეხება და გამოგზავნილი იყო აქამდე ფეისბუქის საშუალებით, აუცილებლად დასმულ იქნება გადაცემის მეორე ნაწილში. ჩვენ კი რამდენიმე წუთში მივესალმოთ დღევანდელ სტუმარს. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა ღია ყოველდღე. მაშ მეგობრებო, დღეს ასეთი თემა შევარჩიეთ. ტრანზიტორული იშემიური შეტევა ხალხში უფრო ცნობილი არის ეს პათოლოგია შემდეგი სახელწოდებით: თავის ტვინში სისხლის მიმოქცევის გარდამავალი მოშლა. ჩვენი სტუმარი ქალბატონი მაია გოდერძიშვილი იქნება ავერსის კლინიკის ექიმი ნევროლოგი. მადლობას გადავთ იმას მობზანებისთვის. გამარჯობა ქალბატონ მაია. გამარჯობათ, მოგესალმებით მსმენელებს და კატომე, ტრანზიტორული იშემიური შეტევა, ალბათ მართალი ვარ თუ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ნევროლოგიურ სილზარღვოვანი პრობლემა, რასაც ვაწყდებით ნევროლოგიურ პრაქტიკაში, რამდენად აქტუალურია მართლაც ზოგადად ეს საკითხი და მოდით განმარტოთ თქვენ სამედიცინო ენაზე, ნევროლოგიურ ენაზე, რას წარმოადგენს ეს პათოლოგია. გარდამავალი იშემიური შეტევა, თვითონ სახელწოდებაშიც ხვდება სიტყვა გარდამავალი, მიუთითებს სტრაპ უეცრად განვითარებულ ნევროლოგიურ სიმპტომატიკას, რომელიც განმარტების თანახმად 24 საათში სრულად უკუ განვითარდება. უფრო დეტალურად რომ აგიხსნათ კლინიკა, სტრაფად მოულოდნელად ყოველგვარი წინასწარი სიმპტომატიკის გარეშე ხდება სხვადასხვა ნევროლოგიური სიმპტომატიკის ჩამოყალიბება, რომლებზეც ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებთ. და ეს ნიშნები, კლინიკური ნიშნები, გარდამავალი სიბრმავე, ანუ თვალით ეს შავი ფარდის ნიშანი, ხელში სისუსტე, დაბუჟება, ფეხში ძალის დაქვეითება, სახის ასიმეტრია, მეტყველების გაძნელება, გაორება, წონასწორობის დარღვევა და ასე შემდეგ. და ეს სიმპტომატიკა გრძელდება ყველაზე გავრცელებულ შემთხვევებში რამოდენიმე წუთი, მაქსიმუმ 7-8 წუთიდან 20 წუთამდე, უფრო ნაკლებ შემთხვევებში 1 საათი და სრულად უკუ განვითარდება. ანუ ამ შეტევის გადავლის შემდეგ არანაირი დეფიციტი, ანუ უნარშეზღუდულობა, რაიმე ასიმეტრია, ჩივილი არ ჩება. მაგრამ ეს არის აუცილებელი ჩარჩო, რომ 24 საათის განმავლობაში ეს კლინიკური სურათი უნდა ალაგდეს. უნდა ალაგდეს, ეს არის ესეთი მოთხოვნა. არ ალაგდა? თუ არალაგდა, გვაქვს ორი ვარიანტი. გვაქვს ესეთი შექცევადი ნევროლოგიური სიმპტომატიკა, ანუ მცირე ინსულტი, ან უფრო მყარი და ხანგრძლივი სიმპტომატიკის შემთხვევაში, თუ 7 დღეში ალაგდა მცირე ინსულტებზე ვლაპარაკობთ. ეს არის ესეთი კლასიფიკაციები, რომელიც მსმენელს უსნაგრებს, მაგრამ შემდეგ ყალიბდება უკვე ინსულტი, რომელიც არის მყარი ნარჩენი ნევროლოგიური სიმპტომები. ქალბატონ მაია, თქვენ აღნიშნეთ, რომ გარდამავალი, ანუ ტრანზიტორული იშემიური შეტევა ვითარდება პრინციპში წინა ნიშნების, მომასწავებელი ნიშნების გარეშე. თუმცა ის არასოდეს არ ვითარდება, თუ არ არსებობს რაღაცა მაპროვოცირებელი ფაქტორები, არ არსებობს მიზეზი და დღესაც
პაციენტს გამოკითხავთ, გამოვიკვლევთ, მივხვდებით, რომ მას ბევრი ის ფაქტორი უძღოდა წინ, რამაც გამოიწვია საბოლოოდ აი ანალოგიური ნევროლოგიური სიმპტომატიკა. მიზეზები და ხელშემწყობი ფაქტორები, ვის ემართება ტრანზიტორული ისემიური შეტევა და ვინ არის მაღალი რისკის ჯგუფის პაციენტი? Ну, პირველ ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ სიმპტომები, რომლებსაც შემდგომ ჩამოგიტვრით და უკვე ახსენე კიდეც, არ არის ესეთი, ასე ვთქვათ, წასაყრუებელი სიმპტომები, იმიტომ რომ ეს არის სერიოზული დაავადების წინსწრები, მომასწავლებელი. ძირითადად ეს არის ნევროლოგიური დაავადება, ინსულტი, რომელიც ყველა მოსახლეობამ კარგად იცის, რომ სერიოზულად აქვეითებს ადამიანის ცხოვრების ხარისხს და მნიშვნელოვან უნარშეზღუდულობას იწვევს, ხშირი შემთხვევაში სიკვდილსაც. ასევე კარდიოლოგიური გართულებები, მათ შორის მიოკარდიომის ინფარქტი. ასე რომ ეს არის ესეთი პრეკურსორი, წინსწრები, მანიშნებელი სიგნალი იმის, რომ ყველაფერი წესრიგში არ არის. როგორც წესი, გარდამავალი შემიური შეტევები ხდება საშუალო და ხანდაზმულ ასაკებში უფრო ხშირად და მოასწავლებს გულის პრობლემების არსებობას, იმიტომ რომ მისი მიზეზი, რომ ავხსნათ გამომწვევი, ეს ხდება გარკვეული სისარღვების შედარ არა მაგისტრალური, ანუ შედარებით საშუალო კალიბრის სისარღვების სრული ან ნაწილობრივი დახშობა და დახშობა ხდება თრომბითა და ემბოლით. ხო, თუ გვაქვს ემბოლიური წარმოშობა, ანუ მოწყდა ეს გარკვეული მასები და დაახშო სისარღვის სანათური, ამის მიზეზი ხშირად არის კარდიოლოგიური პრობლემები. ეს იქნება თქვათ რაღაცა დეფექტები გულის კუნთში, გულის კუნთოვან აპარატში, ასევე მოციმციმე არითმია, ხშირად ამის მიზეზი ხელოვნური სარქლოვანი აპარატი არის, მოციმე უკმარისობა და ასე შემდეგ, მოციმე უკმარისობა, ბაქტერიული ენდოკარდიტები და ასე შემდეგ. და უფრო გავრცელებული, არანაკლებ გავრცელებული მიზეზი, ეს არის სისარღვების ეგრეთ წოდებული ათეროსკლეროზული დაავადება, როდესაც სისარღვის კედელზე ეგრეთ წოდებული ათეროსკლეროზული ფოლაქები ვითარდება, რომლებიც იწებებენ მოცირკულირე სისხლის ფორმიან ელემენტებს, სქელდებიან, შემდეგ ხდება ამ მასის მოწყვეტა და სწორედ ეს ხდება სხვადასხვა სისარღვის დახშობის მიზეზი. სხვათშორის საინტერესოა, რომ თუ სტერეოტიპულად ხდება ამ გარდამავალი შემიური შეტევები სულ ერთი და იგივე სიმპტომატიკით, ეს უფრო სისარღვების ათეროსკლეროზზე მიუთითებს. და თუ ესეთი განსხვავებული კლინიკური ნიშნები, ანუ ხან ერთი, ხან მეორე სიმპტომი, ეს უკვე კარდიოლოგიური პრობლემის მანიშნებელია. ნუ ძალიან უმნიშვნელო წილია აქვს სისხლის შედედების სისტემის სხვადასხვა დარღვევებს. ბატონო, აი კლასიფიკაციამდე სანამ გადავალთ, ორი სიტყვით, რა პრობლემები ვითარდება უშუალო თავის ტვინში ტრანზიტორული შემიური შეტევის დროს? დაეცო თრომბიან ემბოლი, დაახშო ნაწილობრივ და ხდება შესაბამისი სიზარღვი და შემდგომ ხდება შესაბამისი რეგიონის კვების მოშლა. ჩვენ ვიცით, რომ ნეირონი ძალიან სენსიტიურია და ძალიან სწრაფად რეაგირებს კვებისა და ჟანგბადის არასაკმარის მიწოდებაზე და ყალიბდება ზუსტად ის ფუნქციური დეფიციტი, ანუ გამოვლინდება ის კლინიკური ნიშნები, რომლებზეც პასუხისმგებელია ესა თუ ის უბანი. ეს იქნება, თქვათ, იგივე მხედველობის დარღვევა, ძალის დაქვეითება, მეტყველების გაძნელება და ასე შემდეგ. შემდგომ სავარაუდოდ მოხდება ან გაწოვა აი ამ თრომბული მასის, ან ხდება ესეთი გადატანა მასის უფრო მსხვილ მაგისტრალურ სისარღვში და კლინიკური სიმპტომატიკა ალაგდება. თქვენ გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ სამწუხაროდ ტრანზიტორული შემიური შეტევა ხშირად ხასიათდება ისეთი სიმპტომატიკით, რასაც პაციენტი არ აქცევს პრაქტიკულად არანაირ ყურადღებას. ეს არის რამდენიმე წუთიანი სიტყვა, თქვათ, მეტყველების გააძნელება ან უცებთვალების წინ ბინდი და ეს მოსახლეობას გონია, რომ გადაიღალა მხედველობითი დატვირთვა იყო და შესაბამისად ნევროლოგთან ის არ მიდის. მაღალი რისკის ჯგუფის პაციენტებმა რა კლინიკურ გამოვლინებას უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ არ გამორჩეს დროულად ტრანზიტორული ისემიური შეტევის შემთხვევა? მიაკითხოს ნევროლოგს და თავისებური ფორმებიდან გამომდინარე ვიცი, რომ არსებობს რამდენიმე ფორმა ნევროლოგიაში ამ პათოლოგიის. რა კლინიკური სურათი მონდის ინა პლანზე ამ დროს?
გარდამავალი შემიური შეტევების დროს ხდება ხანმოკლე სტრაფად განვითარებადი ხანმოკლე ნევროლოგიური დეფიციტი, რომელიც პიკს აღწევს მალევე და უკუ განვითარდება ასევე სტრაფად. რეალურად გარდა 10%-ისა 90%-ში ეს რამოდენიმე წუთი გრძელდება? 7 წუთიდან 14 წუთამდე. ეს არის ყველაზე ხშირი ხანგრძლივობა ამ შეტევისა. ამიტომ შეიძლება რომ ასეთი შეტევა ხშირად, განსაკუთრებით ასაკოვან პირებში არის იგნორირებული. Да, როგორც გითხარით, ეს არის წიმსრები ნიშანი და მინდა აქ სტატისტიკა მოვიშველიო, რომ პირველი კვირის მანძილზე ტრანზიტორული, ანუ გარდამავალი შემიური შეტევის შემდეგ ინსულტის განვითარების რისკი არის 5-10%, ხოლო დიდი ჩამოყალიბებული ინსულტის. დიდი ინსულტის რისკი. ხოლო პირველი 3 თვის მანძილზე უკვე 10-20%-ში ინსულტი ყალიბდება და შეტევების სიხშირე მზარდი გარდამავალი შეტევების შემიური შეტევების სიხშირე ფასდება ზუსტად ის და მიდგომები არის ზუსტად ისეთი, როგორც შემიური ინსულტის შემთხვევაში. ანუ სიმპტომები და ნიშნები დამოკიდებულია იმაზე, რომელ სისარღოვან აუში მოხდება ეს პრობლემა. ჩვენ ვიცით, რომ თავის ტვინი ორი სისარღოვანი აუზით იკვებება. ეს არის საძილე არტერიული, ანუ წინა არტერიული სისტემა, ცირკულაციის სისტემა და უკანა არტერიული, ვერტებრობაზე, ანუ ხერხემლისა და ძირითადი არტერიული სისტემა. თუ ისემიური ინსულტი, თუ გარდამავალი ისემიური შეტევა წინა საირიგაციო სისტემაში განვითარდა, ყველაზე ხშირი გამოვლინება. ეს არის გარდამავალი სიბრმავე. ამ დროს ხდება თვალბუდის არტერიის დახშობა. ეს არის ერთ-ერთი წვრილი და პირველი ტოტი ამ შიგნითა საძილე არტერიის და ხშირად ეს თრომბული მასები ახშობს უბრალოდ ამ არტერიას და ამ დროს ვითარდება მინდა გახაზმას გაზმით გითხრათ, რომ ეს არის ცალთვალში მხედველობის. ცალთვალში კარგავს მხედველობას პაციენტი. ცალთვალში და ამის არ შემჩნევა პაციენტს არ შეუულია. შეიძლება მოხდეს მხედველობის ველების დავიწროვება, რაც სუბიექტურად აღქმისთვის ცოტა ძნელია, მაგრამ ცალთვალში ესეთი შავი ფარდის სინდრომი და გარდამავალი სიბრმავე არის ძალიან ისეთი დრამატულად აღიქვება პაციენტების მიერ და ამაზე რეაგირების მოხდენა უბრალოდ აუცილებელია. ამას ეწოდება გარდამავალი სიბრმავე, რომელიც ასევე სრულფასოვნად ალაგდება. ძალიან ხშირი ნიშანი ეს არის სახის ასიმეტრია, არასრული მოქცევა სახის, რომელიც ცოტა სხვა ირიგაციისთვის ხდება, არამედ სახის ქვედა ტოტის ასიმეტრია, ტუჩის კუთხის დაშვება, რასაც მოსდევს ღეჭვის, წყლის მიღების დარღვევები და ესეც არის ერთ-ერთი ხშირი კლინიკური სიმპტომი. ასევე არის მეტყველების აბნევა, აი ესეთი გაურკვეველი მეტყველება, გაგების უნარის გაძნელება და ესეთი არამკაფიო, ესეთი ლუღლუღით მეტყველება. ეს სიმპტომებიც უცებ განვითარდება და სრულად უკუჩექცევადი ხდება. ასევე ხშირად ხდება სისუსტეს განვითარება ხელში, ფეხში, შეიძლება მოხდეს სხეულის ერთ რომელიმე ნახევარში, გრძნობელობის დარღვევები ასევე ერთ კიდურში ან სხეულის ნახევარში და ასე შემდეგ. ეს რაც შეიძლება ეს არის წინა ცირკულაციის აუში განვითარებული სიმპტომები, რომელიც უფრო ხანგრძლივად გრძელდება, სხვათაშორის ესეც მინდა აღვნიშნო, ვიდრე უკანა ცირკულაციის აუში განვითარებული სიმპტომები. ანუ როცა გარდამავალზე ელაპარაკი, მაქსიმუმ 14 წუთში ეს უკუ განვითარდება. რაც შეეხება უკანა ირიგაციის აუში, ანუ ხერხემლის არტერიები და მათი შეერთების შედეგად წარმოქმნილი საერთო არტერია, ძირითადი არტერია. აქ განვითარებული ისემიური შეტევები გამოვლინდება. ყველაზე ხშირად 48%-ში ხდება. ეს არის თავბრუხვევა, ესეთი ძლიერი ტონასწორობის დარღვევა, შეიძლება იყოს გაორება თვალებში, შეიძლება შეგხვდეს ეგრეთ წოდებული ნისტაგმი, რომელიც სუბიექტურად პაციენტის მიერ ვუყურებს აგანს და ის დახტის, აი ესეთი ნიშანი. ტონასწორობის დარღვევა, სიარულის დროს ბარბაცის შეგრძნება, ასევე ხდება მეტყველების ესეთი დამარცვლითი და გაუგებარი მეტყველება, შეიძლება გამოვლინდეს ორივე კიდურში სისუსტე, დაბუჟება და ასე შემდეგ. თუმცა ეს თავბრუხვევა შეიძლება გამოვლინდეს ასევე სახის ასიმეტრია, სხვადასხვა სახის ნერვების დაზიანება და ასე შემდეგ, რომელიც მრავალფეროვანია პრინციპში, მაგრამ ნუ ის სიმპტომატიკა, რაც თქვენ ახლა ახსენეთ იმ პაციენტებში, ვისთანაც მოსალოდნელია ეს პრობლემა, აუცილებლად უნდა იყოს
ყურადღებით შეფასებული და დროულად ვიზიტი ექიმთან, რადგან გართულებები რაც ახსენეთ ასევე ქალთომა ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზულია ეს არის. ყველა დიდი გართულება ეს არის სერიოზული შეზღუდულობას იწვევს. ჩვენ საუბრობთ ტრანზიტორული შემიურ შეტევაზე, ჩვენი სტუმარ ქალთომა მაია გოდერძიშვილი, ავერს კლინიკის ექიმი ნევროლოგი, 2-3 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე. 2 წუთში ალბათ ჩავეტევით დიაგნოსტიკის პრინციპები, ემყარება თუ არა მხოლოდ კლინიკურ გამოვლინებას, კლინიკურ სურათს თუ აუცილებელი ამ შემთხვევაში ოქროს სტანდარტად რაც არის წოდებული ნევროლოგიის შესაბამისი პროფილის პათოლოგიების დიაგნოსტიკისთვის ინსტრუმენტული მეთოდები, ანუ კატე კვლევა, მაგნიტორეზონანსული კვლევა, რამდენად ხშირად გვჭირდება ინსტრუმენტული მეთოდების დახმარება? იცით რა არის, მსგავსი სიმპტომების იგნორირება უცხოეთში ხდება ესეთი რეკლამირება, რომ თუ გაქვთ სახის ასიმეტრია, ხელში სისუსტის მეტყველების გაძნელება, დარეკეთ ნომერს. აი ესეთი პროტოკოლით მიდის ამის რეკლამირება. ანუ ეს არის წინსწრები, როგორც გითხარით, ინსულტის. ამიტომ როგორც კი პაციენტს გამოვლინდება მსგავსი სიმპტომები, მოხდება მისი ახლობლების ან სამედიცინო დახმარების ბრიგადის მიერ ამის ადეკვატური შეფასება, ის დაუყოვნებლივ ჰოსპიტალიზაციას ემორჩილება და მას უნდა ჩაუტარდეს მთელი რიგი გამოკვლევები. როგორც გითხარით, დიდი წილი მოდის კარდიოლოგიურ პრობლემებზე, ამიტომ სრულფასოვანი კარდიოლოგიური გამოკვლევა, ვიზიტი კარდიოლოგთან, ელექტროკარდიოგრაფია, ეხოკარდიოგრაფია და შესაბამისი კვლევები, რომელსაც ჩათვლის კარდიოლოგი. მეორე ადგილზე მიზეზებს შორის მოდის ათეროსკლეროზული ცვლილებები. ეს შეეხება როგორც კისერზე საერთო საძილე არტერიას, ასევე შიგნითა საძილე არტერიის ათეროსკლეროზულ ცვლილებებს. ამიტომ ამ მიზეზის დასადგენად აუცილებელი არის დუპლექსი, ანუ სისწარღვების სანათურის კვლევა, და უფრო ნატიფი კვლევისთვის რეკომენდირებულია კომპიუტერული ტომოგრაფია ანგიოგრაფიით, ანუ კონტრასტის შეყვანით. ნაკლებ ინფორმატიული ამ დროს, ნუ კომპიუტერული ტომოგრაფია პრაქტიკულად არაფერ დიდ ინფორმაციას არ გვაძლევს. ეს უკვე ჩამოყალიბებული ინსულტის შემთხვევაში არის ოქროს სტანდარტი დიფერენციაციისთვის, ინსულტის ხასიათის, თორე ტრანზიტორული შემიურ შეტევისთვის მისი ინფორმატიულობა საკმაოდ მწირია. მე მანიშნებით პაუზა გვაქვს პატარა სარეკლამო ჭრილი, რადიო მსმენელი გველოდება, მას ბოდიშს მოუხდი არ დაკიდოს ყურმილი, როგორც კი განაგზავნოთ გადაცემას, აუცილებლად მის შეკითხვასაც მოვისმენთ, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. მაშ მეგობრებო, გრძელდება იმედის კლინიკა, ჩვენი სტუმარი ქალთონ მაია გოდერძიშვილი გახლავთ. ჩვენ რადიო მსმენელი გველოდება ქალთონ მაია სატელეფონო ხაზზე და მოდით მოვისმინოთ მისი კითხვა. გამარჯობა, გისმენთ? სამწუხაროდ რადიო მსმენელი აღარ არის ხაზზე, თუმცა შეიძლება დარეკვა გადაცემის ბოლომდე, ტელეფონის ნომრები თქვენ იცით შესანიშნავად. კურნალობის თავისებურება ქალთონ მაია და შედეგი და ეფექტიანობა მკურნალობის ალბათ იქნება ძალიან საინტერესო. ჩვენ თქვით, რომ არასათანადო თერაპიის და დროული არ აღმოჩენის შემთხვევაში ინსულტის განვითარების რისკი და ალბათობა ძალიან მაღალი. უკაცრავად გავწყვეთ კითხვას კლავდარეკა რადიო მსმენელმა და მოდით მოვისმინოთ კითხვა. გისმენთ? გამარჯობათ. გისმენთ ბატონო. რამდენიმე შეკითხვა მაქვს რა. ეს ძველი და ამოტყოფია რა, ანუ უკვე კისტებიცაა განვითარებული და ეხლა პრობლემაა, რომ ეს ბოლოსლებია პოტრომბინი ეწევა. და ანუ ხან ბალახებით, ხან რა წვალობთ, მაგრამ რას უნდა უკურნალო, ღრიძლს თუ რას, თუ პოტრომბინი ჩადგეს, თქო 85 ციფრამდე მაინც. უკაცრავად, რისიკის და სადარი განვითარება. ის უკვე შემდეგი ძველი ძველი 20-30 კისტები. და ისე რა ქვია, ნუ ეს პრობლემა უკურნალოდ ვცდილობთ აღარ წვალოთ, მაგრამ ეს პოტრომბინი წავიდა რა, და ნუ ბალახებით კარდიომაგნიტას ხოს ყველაფერი, მაგრამ ადრე არ იყო ეს რა, ხო და რას უნდა უკურნალო, რა ორგანოს თუ ეს პროცესი გდეს რა. იცით ეხა ცოტა ესეთი ზოგადი კითხვა. და ერთი წუთი ბოდიში თუ არამე ისეთი კიდე ახალი თუ შემოვა საქართველოს ისე წამალი, რა ვიცი, აი როგორც ეგ ჩეგეპატიზე შემოვიდა, ნუ მაგარი რაღაც და ესეთი გარგოვასავით თუ იქნება ამ მემართულებით, აი ინსულტების თუ როგორც თქვა ეს რა შეიძლება ელიმინაცია რო იყო რა. დიახ, მესმის. და რას უკურნალო და შო დიდი მადლობა. აი ეს პოტრომბინი ჩამოვდეს თუ 85-დან მაინც. რამდენია ხა თქვენთან პოტრომბინის მაჩვენებელი? ბატონო? რამდენია თქვენთან? 95, 12 ქონდა, 90 ქონდა და ნუ მიდიზა, ნუ მე ეს ვეჭიდავები რა.
ასათამდე ითვლება ნორმის ზედაზღვრად. მართალია როცა ინფარქტი და ინსულტია, ანუ გულის თუ არის უფრო დაბალი დონე უნდა იყოს შენარჩუნებული. იცით რა, მე ხლა ძალიან პატივს ვცემ ბალახებით და ესეთი დამზოგველი მეთოდებით კურნალობას, მაგრამ არი ხშირ შემთხვევაში მithumetes ესეთი ანამნეზი როცა გვაქვს 30 წლის წინანდელი და გლიოზური უბნები თავის ტვინში, როცა ეს მეთოდები უკვე ნაკლებად ეფექტურია და ალბათ ჯობია რომ მედიკამენტოზური მკურნალობა. კარდიომაგნილი არ არის ერთადერთი გამოსავალი. არსებობს ახლა შემოვიდა ახალი უფრო ესეთი ეფექტური და საიმედო შედედების საწინააღმდეგო პრეპარატი და პროთრომბინზე მოქმედი. ასე რომ ჯობია ექიმს მიმართოთ და ესე კონკრეტული სამიზნე ორგანო, რომელს უმკურნალოთ და სადვეძებოთ მიზეზი, ეს ერთი ორგანოს ჩამონათვალით ვერ შემოვიფარგლებით. ასე რომ ჯობია მაინც სპეციალისტი ჩაერიოს და რეზერვი ძალიან დიდია. დიდი მადლობა რადიო მსვენელს. მაშინ ამოწუროთ ის კითხვები, რომლებიც აქამდე იყო მოსული და მე ვუპასუხებ, რომ სამწუხაროდ ესეთი გარღვევა მედიცინაში, როგორც თქვენთვის, რომელიც ინსულტის კერებს ალაგებს, არ ხდება, იმიტომ რომ ეს ნევროლოგიური დეფიციტი თუ არ მოხდა გარკვეული პერიოდის მანძილზე მისი ესეთი სტრუქტურული გადაწყობა, რომ ამ უბნის ფუნქციების სხვა ნეირონებმა აიღოს თავის თავზე, ასეთი 30 წლის ხანდაზმულობის პროცესთან რაიმე დამაიმედებელი თქმა არ შემილია. რეალისტურად რო შეხედოთ. გადმოვა რამდენიმე კითხვა მოსული და მოდით ამ კითხვებსაც მივხედოთ. მამას 1 წლის წინ გადატანილი აქვს ინსულტი, მას შემდგომ ძალიან დეპრესიული გახდა, ყველაფერზე ტირის, ეშლება ნერვები, ყავს ანტიდეპრესანტებზე, თუმცა არ შველის, არსებობს თუ არა რაიმე ეფექტური საშუალება ამ დროს. ანტიდეპრესანტების საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს და ამ შემთხვევაშიც აუცილებელია, რომ რაღაცა შეირჩეს ინდივიდუალურად. ესეთი სტანდარტული მიდგომა არის უამრავი ჯგუფები, შედარებით უფრო ძლიერი ასაკის და მისი ინდივიდუალური კლინიკური ნიშნების მიხედვით, ასე რომ აქაც ექიმი დაგეხმარება, სპეციალისტი. მართალია რომ ადამიანს ინსულტი, როცა ინსულტი დაარტყოს, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება დაუციოთ ცდნევა, თუ ის მაღალია, მეზობელს დაარტყა გუშინ ინსულტმა და სასწრაფოს ექიმმა გვითხრა ას. დიახ, გარკვეული საფუძველი ამ მოსაზრებას აქვს. აქ ლაპარაკი არის, როცა ცნობილია, რომ ეს არის იშემიური ინსულტი, ანუ ინსულტი, რომელიც განვითარდა ამა თუ იმ სისხლძარღვის უბანში კვების მოშლის შედეგად. ამ დროს სასურველია, რომ არტერიული წნევა შევინარჩუნოთ ცოტა მაღალ, 20%-ით უფრო მაღალი, ვიდრე მისი სამუშაო წნევა და საერთოდ ნებადართული არტერიული წნევის ზღვარია, იმიტომ რომ უკეთესად მოხდეს ამ იშემიური დაზიანებული უბნის, ანუ უფრო მაღალი წნევის რეჟიმში მოხდეს ამ უბნის კვება და უკეთესი აღდგენის პერსპექტივა შეიქმნას. დედა 67 წლისა, აქვს მაღალი წნევა, ბოლო რამდენიმე კვირა დაეწყო თვალებში გაორება. თვალის ექიმმა გვითხრა, რომ ეს მისი პროფილი არ არის და სასწრაფოდ თავის კომპიუტერი გვირჩია და ნევროლოგთან კონსულტაცია რას გვირჩევთ. დიახ, მინდა გითხრათ, რომ ჯობია ნევროლოგთან კონსულტაციით დაიწყოთ, ვიდრე გააკეთოთ რუტინულად კომპიუტერი, იმიტომ რომ თვალში გაორება, ეს არის თვალის მომძრებელი ნერვების დაზიანების მანიშნებელი, უფრო მეტი ალბათობით, რომელიც ტვინის ესე ვთქვათ უკანა სისხლის მომარაგების სისტემას მიეკუთვნება და ასეთ შემთხვევაში კომპიუტერული ტომოგრაფია ნაკლებ ინფორმატიულია, მეტ ცდომილებას იძლევა სქელი ძვლების გამო და სავარაუდოდ უფრო სხვა კვლევას დანიშნავს ექიმი. ეს არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, ამიტომ ჯობია მიმართონ ნევროლოგს, თუმცა თუ ეს რამოდენიმე კვირა გრძელდება, აქ ეს უკვე გამორიცხავს ტრანზიტორული შემიურ შეტევას, ასე რომ ყველაფერში სავარაუდოდ ჯობია ნევროლოგი გაერკვეს. ბოლო ორი კითხვა ამ ეტაპზე, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს გადატანილი ინსულტი და მან ეს არ იცოდეს. ბაბუას გაუკეთეთ ტვინის კომპიუტერი, გვითხრეს რამდენიმე პატარა კერა აქვს გადატანილი ინსულტის, არ და კლინიკა თითქოს არ ქონია. ფერია ქონია, გასაგებია. ეს ძალიან ხშირი ესეთი შეკითხვაა, იმიტომ რომ თანამედროვე ნეიროგამოსახვითმა მეთოდებმა ძალიან მაღალ ინფორმატიული ესენი მოგცეს მონაცემები და ამიტომ ხდება ტვინში გარკვეული
ერთეული ესეთი ინფარქტული კერების აღმოჩენა და პაციენტი ასეთი ინსულტის ეპიზოდებს არყვება. არსებობს ეს დამოკიდებულია კლინის კერის ლოკალიზაციაზე და მის ზომებზე. არსებობს ეგრეთ წოდებული ლაკუნური ინფარქტული კერები, მცირე ზომის, მცირე დიამეტრის კერები, რომლებიც კლინიკურად მუნჯია, როგორც ჩვენ ნევროლოგები ვეძახით. ჩვენ ყურადღებას პაციენტი ამახვილებს მეტყველებაზე, სახის ასიმეტრიაზე, მხედველობის დარღვევაზე, დაბუჟებაზე კიდურებში, ძალის დაქვეითებაზე, კოორდინაციის და ესეთი კოორდინაციის დარღვევაზე. თუ ეს კერა არის ისეთ უბანში, რომელიც ამ ფუნქციებთან არ არის დაკავშირებული, მაშინ კლინიკურად მუნჯია უბრალოდ და ასე რომ ეს და ბოლო კითხვა, რამდენად შეიძლება ინსულტის შემდეგ ადამიანს ნორმალური მეტყველება აღუდგეს, თუ ეს უკვე აღარასოდეს მოხდება? იცით რა არის, გააჩნია დაზიანების კერის ზომებს, ხარისხს და ხანდაზმულობას ინსულტის განვითარებიდან რა დრო არის გასული. თუმცა გარკვეული რეაბილიტაცია, ინსულტი არის ისეთი, ეს არ არის დროში განვითარებული, ის რაც მოხდება, მოხდება ძალიან სწრაფად, მოკლე დროში. აი შემდგომ უკვე ხდება, დგება რეაბილიტაციის პერიოდი, რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდება. ასე რომ არის გარკვეული რეზერვები რეაბილიტაციის ჩატარების შემთხვევაში, რომ მეტყველება გამოსწორდეს, თუ სრულფასოვნად არ ხდება მათ. ქალთურ მაია, თქვენ აღნიშნეთ, რომ გარდამავალი ტრანზიტორული შემიური შეტევა და ეს მის სახელწოდებინამდე გამომდინარეობს, გარკვეულ პერიოდში კლინიკური სურათი მუდმივ სრულიად დაალაგდება. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ეს ჯაჭვი პათოლოგიური, რამაც გამოიწვია ეს პრობლემა, ისიც უკვე განვითარდება. ამ შემთხვევაში პაციენტი საჭიროებს თუ რაღაც გარკვეულ ნევროლოგიურ მკურნალობას, თუ როგორ მართავთ პაციენტებს, ვინც გადაიტანა შესაბამისი შეტევა და რა სამკურნალო ღონისძიებებს და რჩევებს ვაწვდით ესეთ კონტინგენტს? სტანდარტული მიდგომა, თუ ეს დადასტურებული გარდამავალი შემიური შეტევა, ეს არის ჰოსპიტალიზაცია და სრულფასოვანი კვლევა, როგორც კარდიოლოგიური, ასევე სისხლძარღვოვანი ათეროსკლეროზის გამოსავლენად. და შემდგომი ტაქტიკა დამოკიდებულია იმაზე, ამ კვლევების შედეგები როგორია. თუ კარდიოლოგიური მოცინცინე არითმია, თუ გვაქვს რაღაცა დეფექტები გულის კუნჩი, ან ვთქვათ სარქლოვანი აპარატის პრობლემებია, ამ შემთხვევაში კარდიოლოგი მართავს. როგორც წესი ესეთი აქ ასპირინი, ანუ შედედები, ანტიაგრეგაციული პრეპარატები არის ოქროს სტანდარტი, რომელიც სწორედ ამ თრომბოზული მასების ჩამოყალიბებას ეწინააღმდეგება. ასევე მნიშვნელოვანია, ხშირ შემთხვევაში მარტო ანტიაგრეგაციული თერაპია არ არის საკმარისი, უფრო ძლიერად მოქმედებენ შედედების საწინააღმდეგო სისტემაზე. მეორე მინდა ხაზი გაუსვა აი ათეროსკლეროზის მართვას, გააჩნია სისხლძარღვის შევიწროების ხარისხს. ამ შემთხვევაში თუ სისხლძარღვის შევიწროების ხარისხი არის 70%-ზე მაღალი, როგორც წესი ნაჩვენები არის ოპერაციული ჩარევა, რომლის დროსაც ხდება აი ამ შევიწროებული ათეროსკლეროზული მასები, შევიწროებული სისხლძარღვის გახსნა და იქიდან ამ მასების ამას ენდარტერექტომია ქვია. თუმცა დღეს უფრო დამზოგველი მეთოდები ჩაენაცვლა, მისი ბალონირება ხდება და სტენტების ჩაყენება, ნაკლებ ინვაზიური მეთოდებით კურნავენ. ასე რომ ამის გადაწყვეტა ხდება სპეციალისტებთან, თუმცა ამას სერიოზული კვლევა, რასაც კომპიუტერული ანგიოგრაფია, ასეთი კვლევა უდევს საფუძვლად. ამ შემთხვევაში და ჩვენ ახლობით 1 წუთი გვაქვს გადაცემის დასრულებამდე, რჩევები რას მივაწვდით? ჩვენ პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის მუდმივად კონტროლი საკუთარი კარდიოლოგის, ნევროლოგის, ანგიოლოგის და სხვა რა სახის რჩევები უნდა დაიცვან პაციენტებმა, ვისაც გააჩნია რისკი ისემიური ტრანზიტორული შეტევის თუ დიდი ინსულტის განვითარების. ამე ვურჩევ ასეთ პაციენტებს, ეს არის საშუალო და ასაკოვანი პაციენტები, რომლებსაც როგორც წესი აქვს ასეთი ტრანზიტორული შემიური შეტევის და შესაბამისად ინსულტისა და მიოკარდიუმის ინფარქტის განვითარების არაერთი, არამედ რამდენიმე მიზეზი. აკურატულად მიიღონ წამლები, თუ ისინი დანიშნულია კარდიოლოგის ან ნევროლოგის მიმართ. ეს არის როგორც წესი შედედების საწინააღმდეგო, წნევის სამართავი წამლები და მიიღონ ისინი რეგულარულად და არა სიმპტომურად იმ დროს, როცა წნევა აიწევს.
მოიწეს რიგონ ცხიმოვანი ცვლა, იმიტომ რომ ჰოლესტეროლის მაღალი დონე არის ერთ-ერთი რისკ ფაქტორი სწორედ ამ ათეროსკლეროზის განვითარებისა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის ალკოჰოლის ჭარბი მიღება. თუმცა ერთი ჭიქა ღვინო რიტუალურად ეს პირიქით ამ ათეროსკლეროზის საწინააღმდეგო ესეთი ღონისძიება. ვენებართვი დავამატებ, ძალიან ხშირად ესეთ პაციენტებს აქვს დიაბეტი, შესაბამისად მოიწეს რიგონ შაქრის მაჩვენებელის მოწეს რიგება, თუ არის რაიმე შედედების პრობლემები, ამ პრობლემების მართვა, რაზეც კითხვაც იყო აქ და ცხოვრების ამთელი წესი ისევ და ისევ სტაბილურად, ესე იგი ფეხით სეირნობა, აერობული ფიზიკური აქტივობა და ჯანმრთელობა, მართვა სტრესული სიტუაციების. დიდი მადლობა. ჩვენ ვსაუბრობდით დღეს თემაზე ტრანზიტორული, ანუ გარდამავალი შემიური შეტევა. ქალბატონი მაია გოდერძიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ავერსის კლინიკის ნევროლოგი. მე მადლობას გადაგიხდით მოგზანებისთვის და ამ საინტერესო საუბრისა და რჩევებისთვის. კარგად ზანდებოდეთ. მადლობა. დღეს ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა. ნახვამდის. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი. იმედის კლინიკის სპონსორი.